კლაპირდაპირეთ ერთში ასევე Skype-ით ნიცაში მცხოვრები ქართველი მარიამ მახნიაშვილი ჩაგვერთვება. მარიამ, მოგესალმები. მარიამ, იმის მიუხედავად, რომ ბუნებრივია ძალიან რთულია გახსენება, თუ შეგიძლიათ გვიამბოთ და გვიამბეთ რა ხდებოდა გუშინს აღამოს ნიცაში? საღამომშვიდობის, მე უშუალოდ ვიმყოფებოდი სახლში ამ დროს. შევესწარი საშინელ ფაქტს, იმიტომ რომ იყვნენ უამრავი ადამიანები, რომლებიც ითხოვდნენ შველას, იყვნენ ბავშვები, რომლებიც ტიროდნენ, ყველა გარბოდა, ითხოვდნენ თავშესაფარს, არ იცოდნენ კონკრეტულად რა ხდებოდა, იმიტომ რომ იყო ქაოსი ქალაქში. მე მართლაც საოცარ ფაქტს შევესწარი, ჩემთვის ეს პირველი იყო და ნამდვილად არ მოველოდი, თუ ესეთი საშინელება მოხდებოდა ნიცაში. მარიამ, ამჟამად როგორ ვითარება ნიცაში, თუ შეგიძლიათ ესეც რომ გითხრათ? მიუხედავად იმისა, რომ ნიცაში ყველაფერი ჩაწყნარდა, იგრძნობა ძალიან დიდი ქაოსი და შოკი, ხალხი გაოგნებულია, ყველა ამ თემაზე საუბრობს. მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები, ასევე უამრავი ადამიანი არის გარეთ გამოსული, რომლებიც სიმბოლურ საჩუქრებს ტოვებენ ბულვარზე. და ყველა გაკვირვებულია, გაოგნებული ვართ მართლა, როგორ მოახერხა ამ ხელა სატვირთო მანქანამ შემოღწევა ბულვარზე, როცა კონტროლდებოდა აბსოლუტურად პოლიციელების მიერ ეს ტერიტორია. სწორედ ეს მაინტერესებს, კონტროლს, რადგან შევეხეთ, ტერაქტამდე თუ იყო გამკაცრებული უსაფრთხოება, ანუ თუ იგრძნობოდა სამართალდამცველების აქტიურობა? ნამდვილად იგრძნობოდა გამკაცრებული სიტუაცია, იმიტომ რომ იყო ევროპის ჩემპიონატი და ყველაფერი კონტროლდებოდა მაღაზიებშიც, ასევე ქუჩაშიც. მაგრამ მართლაც დიდი პარადოქსია, რატომ მოხდა ესეთი ცვლილება რამოდენიმე დღის მერე. ნამდვილად ყველა შოკში ვართ, იმიტომ რომ არ მოველოდით მსგავს ფაქტს. მარიამ, რა ინფორმაცია ვრცელდება ადგილობრივ მედიაში საინტერესო ტერაქტის ორგანიზატორების შესახებ? ტერაქტის ორგანიზატორი არის ვინმე მუჰამედი, რომელიც არის 31 წლის, ცხოვრობს ნიცაში, ყავს სამი შვილი, ის გაშორებულია ცოლს 2012 წელს და ძალიან ცუდად გადაიტანა ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე ყველა აბრალებს ამ ფაქტს. ცოტა დეპრესიულიც იყო, ასე ამბობენ. მაგრამ რამდენად შეესაბამება სიმართლეს, ნამდვილად არ ვიცი. ხოლო ჯერჯერობით არ უთქვამთ კონკრეტულად ეს იყო რომელიმე ორგანიზაციის მიერ შეკვეთილი თუ თავისი ინიციატივით მოხდა ეს ყველაფერი. გასაგებია, საქართველოს ელჩმა საფრანგეთში განაცხადა, რომ ნიცაში ერთ ქართველს ეძებენ, მისი ფრანგი მეუღლე კი გარდაცვლილი იპოვეს. მარიამ, თქვენ ხომ არ გაქვთ საქართველოს მოქალაქეების შესახებ რაიმე ინფორმაცია? ჩემი ახლობლები ძირითადად, ვისაც ვიცნობ, მეგობრები, ტურისტები, ყველა კარგად არის, მაგრამ ვიცი, რომ უამრავი ქართველი იმყოფებოდა იმ დროს ბულვარზე, რომელიც უყურებდა ამ ფეირვერკს, ხოლო მერე ბრუნდებოდა სახლში. ეს ყველაფერი მოხდა სწორედ 2 წუთის მერე დაახლოებით. მეც აივანზე ვიდე კი უყურებდი ფეირვერკს, როცა ეს ყველაფერი დასრულდა, მოხდა პანიკა და ამიტომ გავედით გარეთ. მართლაც საოცრება, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ქართველები ჩემს გარშემო ყოველ შემთხვევაში არ არიან დაშავებულები.